ბატო ბეტუკაძე მაესტროსთან იმ ადამიანის ვინაობას ასახელებს, რომელსაც პატიმრების წამების სამსახველი დისკი ჩააბარა. ბეტუკაძე მოუწოდებს გიორგი ლომიას ეყოს გამბედაობა, თქვა სიმართლე თურისთვის გადასცა მასალა და რაშის თხოვა დახმარება. ბეტუკაძე ჟურნალისტ ირმა ინაშვილის ბრალდებასაც გამოეხმაურა და განაცხადა, რომ მას ანუ მერაბიშვილთან არანაირი კავშირი არ ჰქონია. მაესტრო ჟურნალისტ ირმა ინაშვილს დაუკავშირდა, რომელმაც განაცხადა, რომ გიორგი ლომია წინააღმდეგობის მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერია და ხვალდაგეგმილ პრესკონფერენციაზე ამ საკითხზე დეტალურად ისაუბრებს. დავასახელებ იმ ადამიანს და მივმართავ იმ ადამიანს პირადად, გიორგი ლომიას, ჩემს მეგობარს, ეყოს გამბედაობა და თქვა სიმართლე. მე გადავეცი კასეტა, დისკი გიორგი ლომიას და თხოვე დახმარება. თხოვე დახმარება ეს დიდი გამომეტანა საშკარაოზე და ჩავემეხსნა სააკაშვილის რეჟიმისთვის სახე და მენახებინა სააკაშვილის რეჟიმის ნამდვილი სახე მსოფლიოსთვის. ეყოს გამბედაობა, გააკეთოს განცხადება, რა მიზნებით დაუტოვე ეს კასეტა და რა მიზნებით ჩავაბარე მე ჩემი ორი მეგობარი ფარულავა და აკუბია, რომელიც უნდა გამოსულიყო ჩემთან ერთად და დამხმარებოდნენ ჩემს საქმეში. ასევე კომენტარი მინდა გავაკეთო გალბატონ ინაშვილის განცხადებაზე, რომ მე ვარ ვანო მერაბიშვილის აგენტი, სააკაშვილის აგენტი, მოსყიდული აგენტი, თუ რა ვიცი, ათას სისულელებს ვკითხულობ. სისულელია, სიცრუეა, ყოველგვარი მისი მცდელობა, რომ ეს გიჟად გაუმასხადოს და ფსიქიურად შეშლილ დაავადებულ ადამიანად გაუმასხადოს. გიორგი ლომია არის წინააღმდეგობის მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. ჩვენ ხვალ ვაკეთებთ ბრიფინგს და ამ ბრიფინგზე ბევრ საინტერესო დეტალზე ვისაუბრებ. იმაზე, ვისი გახსნა 13-ზე შეიძლება და არ არის პრობლემა.